ხუთშაბათს 24 საათზე. 90 ანებში ჯერ დენი მოდიოდა და მერე გუგავა. ირაკლი კობახიძეს სახლში რომ არ გაუგო სიგარეთ შპილკით ეწევა. მიხედე, ბაბილინა კოჭლაზე გარდის. აი, მიგეთქით და ბახურიზი. 1000 ლარი მოიგეთ ბატონო. ფულის მოგების ყველაზე ხიარული მეთოდი. ჩვენთან ზოგადად ჩასმის ორი ვარიანტია, კლასიკური და გამოიდულუბოიდ ვოდ. ანუ თბილისში თოვს, ვაკეში სნოუს. ხუთშაბათს ახალი დროით. უთოპლანეტელი ვარ. ბალახალა ფორცი. ფასარა ბომბირა ბირა ფასარა. გამოცდილო ბომბირა. გაცინე და მოიგე.